Iko da harai ora, ღვთის უკეთესი რა უნდა ყოფილიყო. Ერთ სოფელში ცხოვრობდა ღარიბი ცოლ-ქმარი. ცხოვრობდა უიტყვით, თორემ იმათ ყოფას, რა ცხოვრება ეთქმოდა. Საჭმელი იმათ არ გაჩნდათ და სასმელი. Ერთი სიტყვით, სულ სიქით არაფერი აბადიაო რომ იტყვიან, სწორედ ისეთები იყვნენ. Ერთ დღეს მიკრიფ მოკრიფეს და როგორც იქნა, ერთი მოხარშვა ლობიო მოაგროვეს. Лобио ки შემოდგეს ცეცხლზე, მაგრამ მარილი ერთი წიკვით აღარ აღმოაჩნდათ, რომ შეჭამადნისათვის ეკნათ. ცოლმა უთხრა ქმარს, წადი ქალაქში, წაიღე თუ რამე გროშები გაქვს და იქნებ ერთი მუჭა ნახევარი მარილი მაინც იყიდოო. წასვლით კი წავალ, უთხრა ქმარმა თავის ქექვით, მაგრამ რამდენი ვიყიდო დამავიწყდება, ამოდენა გზაზე როგორ დავიხსომოო. Გზაზე სულ მუჭა ნახევარი იძახე და აღარ დაგავიწყდებაო, ურჩია ცოლმა. წავიდა კაცი. მიდის ქალაქისკენ და გაიძახის. მუჭა ნახევარიო. გზის პირას ერთი კაცი ყანას თესავდა და თესლის ყოველ გადაბნევაზე ერთი ასადო ამბობდა. გაიგონა მთესელმა ამ ღარიბი კაცის ყვირილი და ცეცხლი მოეკიდა. მე იმას ვითხოვ, რომ ერთი ასად მომივიდეს, ეს ბრიყვი კი მუჭა ნახევარს გაიძახისო. დადო ხორბლიანი ხურჯინი და ერთი მაგრად მიბეგვა. რა დაგიშავე, რაზე მცემო? კითხა კაცმა. იმიტომ გცემ, რომ ღირსი ხარო, უთხრა გლეხმა. მე ღმერთს ერთი ასად ვთხოვე, შენ კი მუჭა ნახევარს გაიძახიო. ბაშრა უნდა მეთქვაო? უნდა გეთქვა ერთი ათასადო. და მადლობასაც გეტყოდიო, უთხრა ყანის მთესველმა. კარგი, ამის შემდეგ ასე ვიტყვიო, უთხრა კაცმა და წავიდა. მიდის ქალაქისკენ და გაიძახის. ერთი ათასადო. გზაზე მკვდარს მიასვენებენ. გაიგონეს კაცის ძახილი ჯირისუფლებმა, მისგნენ და ერთი კარგა მიბერტყეს. შეოხერო და მუდრეგო, ეს ერთი მკვდარი არ ყოფნის, რომ ახლა ათასად არ გაგვიხდესო? მაშ როგორ უნდა მეთქვაო? კითხა კაცმა. როგორ და ღმერთმა აცხონოსო. და ჩვენც პატივით გაგისტუმრებდითო. კარგით, აწი სულ ასე ვიტყვიო, უთხრა კაცმა და წავიდა. მიდის ქალაქისაკენ და გაიძახის. ღმერთმა აცხონოსო. გზაზე მაყრიონი შემოხვდა. მოყავთ პატარძალი და მოიმღერიან. გაიგონეს ამ კაცის ძახილი მთვრალმა მაყრებმა და მათრახებით სულ თავპირი ჩამოალწეს. შე მამა ოხრიშვილო, პატარძალი მიყვავს, ბედნიერებასა და სიცოცხლეზე მღერით და საცხონებელს აქ რას ახედავო? მაშ რა უნდა ვთქვაო? კითხა კაცმა. მე როგორც მასწავლეს, ისე ვამბობო. ვინც ეგ გასწავლა, ისე ჩენაირი მუდრეგი იქნებაო, უთხრეს მაყრებმა. ცხონება კი არ უნდა გეთქვა, უნდა მისულიყავი ახლოს, მოგეხადა ქუდი და ხმამაღლა გეყვირა. გაუმარჯოს. კარგი, თაცი ასე ვიზამო, თქვა კაცმა და გაუდგა გზას ქალაქისაკენ. მიდის და რაც ძალი და ღონი აქვს გახვირის. გაუმარჯოსო. გზაზე ერთი მონადირე ირემს ეპარებოდა. ის იყო თოფი უნდა ესროლა, რომ ირემმა გაიგონა კაცის ყვირილი და დამფრთხალი ტყეში შევარდა. მოტრიალდა გაცეცხლებული მონადირე და ურტყა თოფის კონტახი ბეჭებში. შე სულ ძაღლის შვილო, რა ჭირი გაღრიალებს? ნასთვლები ხარ ირემი, რატო გამეფრთხეო? მაშ რა უნდა მეთქვაო? კითხა კაცმა. არაფერიც არ უნდა გეთქვა, უთხრა მონადირემ. დაღუნულიყავი და ჩუმად გაგევლო. ახლა ირემი მოკლული მეყოლებოდა და კაი მწვადებსაც გაჭმევდიო. კარგი, ამის მერე ხმას აღარ ამოვიღებ და სულ მოღუნული ვივლიო, თქვა კაცმა და წავიდა. მიდის ქალაქისკენ, წელში მოღუნული და თან ღობე ყორეს ეფარება. ერთ კაცს ფულიანი ქიზა დაკარგოდა და დაეძებდა. დაინახა მოღუნული კაცი, დაიჭირა და უთაქა. თუ ჩემი ფულიანი ქისა შენ არ იპოვე, მაშ ღობე ყორეს რას ეფარებიო? კაცმა დაიფიცა, არ მიპოვიაო და ფულის პატრონმაც დაანება თავი. აბა რა ვქნა, როგორ ვიარო, ან რა ვთქვაო? კითხა კაცმა ქისის პატრონს. პატრონს თავისი ფულები აწუხებდა და კაცის დარდის სულაც არ ჰქონდა.
ჩანდაბამდისაც გივლია და ის გითქვამს, რა ჯერ არავის უთქვამსო. მიაზახა და ქისის საძებნელად წავიდა. დარჩა ადგილზე კაცი და აღარ იცის, როგორ მოიქცეს. ამდენ ხათაბალაში ცოლის დანაბარებიც დაავიწყდა და შინ ხერცარიელი დაბრუნდა. გაბრაზდა ცოლი. რატომ მარილი არ მოიტანეოდა? რაც ხალხმა დააკლო, თვითონ დაუმატა. ჭირი იქა, ხინი აქა. Като ика, квили ака.